ჩვენ მოვითხოვთ სახელმწიფომ შეწყვიტოს წვრილი მეწარმეების, მათ შორის წვრილი მოვაჭრების დევნა, რაც გამოიხატება საბაჟო სახელმწიფო სამსახურების მხრიდან, მათ უკანონო შევიწროებაში, ასევე დანაშაულებრივი სახელმწიფო პოლიტიკის არსებობაში, რომლის მიზანია ოლიგარქიული კომპანიების შეწყობა და არა წვრილი მეწარმეების გარდაჭერა. ჩვენი ოჯახები, მთელი საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ჩვენ დავიღუპებით, თუ ხმას არ ამოვიღებთ. მე ვარ გარემო ვაჭრეშვილი. ჩემნაირ გარემო ვაჭრე არის 3000 კაცი. თავრობამ გაგვიკეთა შეზღუდვა, აგვხარეს ჩვენი სამუშაო ადგილიდან, არ გვაძლევენ შრომის უფლებას. რასაც ვითხოვთ ჩვენ, როგორც არის საზღვა გარეთ, აი ნაცვლად ჩვენ ვართ მოვაჭრეები და მოვითხოვთ რომ ეს გადასახადები რაც ყელზე გვაჭერს და ვერ ვიხდით გაგვიხადონ ძალიან ფიქსირებული გადასახადი. მაგრამ ამ ფიქსირებულსაც გააჩნია ეს ფიქსირებული იყოს იგი როგორი რასაც ხალხი შეძლებს. აი როგორი ქვეყანას დღეს აღმთავრობას ისეთი გადასახადი დაგვიწესო. ხალხმა რომელიც დაკავებულია თავისუფალი საქმიანობით და თავისუფალი პროფესია ვაჭრობა არავის გაუგულდეს თავი აუცილებლად უნდა ჩამოყალიბდეს ასოციაცია იმ მეწარმეების ვინაიდან დაიცვას იმ მეწარმეებმა თავიანთი თავი იცოდნენ თავიანთი უფლებები გარკვეული იყვნენ თუნდაც კანონებში თუნდაც აი ამ პრობლემებში იმიტომ რომ ხალხი არის აბსოლუტურად დაუცველი ვითხოვთ ამას რომ ჩამოყალიბდეს ასოციაცია ვინაიდან ჩვენი პრობლემები მოგვარებადი იყოს უფრო